მოგესალმებით. დღესევ დაუნდობელი მაჩვენებლად პრაქტიკული კურსი გრძელდება. სად შეიძლება ქართველი ქალის გაცნობა და მისთვის საკუთარ გზნობებზე გულის გადაშლა? რა თქმა უნდა, კარგად ორგანიზებულ, სტიქიურად წარმოშობილ მამულიშვილურ პოლიტიკურ მიტინგზე. მიუხედავად იმისა, რომ აქციაზე მოსული ქალი მაჩვენებლის იდეალური საკბილოა, თქვენ მაინც უნდა გახსოვდეთ, რომ ჩვენებურ აქციაზე ძირითადად სამი ტიპის ქალბატონები მოდიან, რომელთაგანაც რეალური ურთიერთობისთვის მხოლოდ ერთი ტიპის ქალბატონი გამოდგება. აი მაგალითად აქციის წინარიგებში მდგომი აქტიური ქალბატონი. სცადოთ მასთან ურთიერთობის დაწყება. გოგონა, რა შვები? სადმე რესტორანში ხوار წავსულიყავით? არავით არის რესტორანი. პირიქით, აქციის შემდეგ იწყება სული დაუმორჩილებლობა და შიმშილობა. ვიბრძვით სისხლის უკანასკნელ წვეთამდე. დიდება მამულს. როგორც ხედავთ, ასეთი ქალბატონი ჩვენ არ გამოგვადგება. აქციის შუაგულიდან მომზირალი ქალბატონი, იგი უეჭველად ნამდვილი კარიერისტია და მასთანაც ძალზედ მცირე შანსი გაქვს. სადმე ხوار გაგვესეირნა? მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენი ყურადღებისთვის, მაგრამ მე და ჩემ ორგანიზაციას ახლა ამისთვის არ გვსალია. თუ თქვენ უხელმძღვანელებთ ჩვენ დიდუბის ორგანიზაციას და 20 წლით პოლიპატიმარი გახდებით, მაშინ თქვენთან განმარტოებასაც დავხვდები. არც ასეთ ქალებს არ გირჩევთ. აქციის ბოლოში მორცხავს დგომი გოგონა. თქვენ უკვე ძალიან ახლოს ხართ საღამოს საამურ დასასრულთან. გამარჯობათ. გნებავთ ისე მოგექცეთ, როგორც თავრობა გვექცევა? ეს ფაქტიურად წაუგებელი სვლა, რადგან თუ გოგონა ოპოზიციურად განწყობილი მსუბუქად მაზოხისტური გადახრის ადამიანია, იგი იქვე დაგნებდებათ. ხოლო თუ პირიქით აღმოჩნდა და გოგონა მთავრობის მხარდამჭერია, იგი თქვენში სავარაუდო კეთილის ყოფელს და შემოსავლის წყაროს დაინახავს. და არა მხოლოდ თავის ნომერს, არამედ თავისი ახლობლების და თავისი მეგობრების ნომრებსაც ჩაგაწერინებს.